Madar Delivery არის კომპანია, რომელიც მადარდის ყველაზე გემრიელი და ხარისხიანი პროდუქციის, ასეთივე ხარისხიან მიტანის სერვისს უზრუნველყოფს. ჩვენი კომპანიის წარმატებას მომხმარებლისთვის მაღალი ხარისხის მომსახურების შეთავაზება განაპირობებს, რაც პროდუქციის სწრაფ, სანდო და უსაფრთხო მიწოდებას გულისხმობს. დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა მიტანის სერვისში არის უცხო ენაზე მოსაუბრე კურიერები. კონკურენტული ანაზღაურების მიუხედავად, საკმაოდ რთულია თანამშრომლების აყვანა ამ პოზიციაზე, ვინაიდან ბაზარზე კურიერების დეფიციტია და ამის გამო საკურიერო კომპანიებს უწევთ იმ ადამიანების დასაქმება, რომლებიც მხოლოდ უცხო ენაზე საუბრობენ. ბუნებრივია იმ მომხმარებლისთვის, რომელიც ვერ საუბრობს ამა თუ იმ უცხო ენაზე, ეს საკმაოდ დიდი დისკომფორტია. სწორედ ამ დისკომფორტის გამოსარიცხად და პირიქით მომხმარებლისთვის ყველაზე კომფორტული სერვისის შესაქმნელად, Madar Delivery-ის თითოეული კურიერი არის ქართულ ენაზე მოსაუბრე. საკურიერო სფეროში მუდმივი გამოწვევების მიუხედავად ყოველთვის ვცდილობთ ჩვენს კურიერებს შევთავაზოთ საუკეთესო გარემო და პირობები. იქნება ეს გამართული ტრანსპორტი, დაზღვევითა თუ სხვა მსგავსი ბენეფიტებით უზრუნველყოფა. გარდა ამისა, ჩვენი კურიერები შრომითი ხელშეკრულების საფუძველზე არიან დასაქმებული, რაც შვებულებისა და ბიულეტენის ანაზღაურებას ითვალისწინებს. ვფიქრობ, ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბენეფიტია. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი კურიერების მომსახურების დონე და ხარისხი ის პოზიტიური დამოკიდებულება, რასაც ისინი მომხმარებლების მიმართ გამოხატავენ, კომპანიის მთავარი ღირებულებაა. ამას თავად მომხმარებლის უკვე კავშირიც ადასტურებს, რაც განსაკუთრებით საამაყოა როგორც პირადად ჩემთვის, ასევე ჩვენი კომპანიისთვის.